ეს სიტყვა დაგეხმარებათ მაშინ, როდესაც ხართ გადაღლილი, უიმედოდ, შიშში, მუდმივად საკუთარი თავის დაცვაში ხართ. ყველა სიტყვას თქვენ იცით, რომ აქვს ძალა და ენერგეტიკა. დილას, როდესაც გაიღვიძებთ, თქვით სიტყვა დაცული ვარ. გაიმეორეთ სამჯერ. როდესაც ხმამაღლა იტყვით, რომ დაცული ვარ, თქვენს გარშემო შეიქმნება, წარმოიდგინეთ, უხილავი ფარი, რომელიც თქვენ აგარიდებთ ბოროტ თვალს, ცუდ ენერგიებს და იმ ადამიანების ზეგავლენას, ვისაც თქვენი დაცემის ხილვა უნდა. რა თქმა უნდა, ბოლომდე შეიძლება ამ სიტყვებმა ვერ დაგიცვათ, მაგრამ იცოდეთ, რომ რაღაც დონეზე აუცილებლად დაგიცავთ.